ფეხბურთზე რო დავიწყე, სიარული იყო მშობლებისგან წინაღობა რომ არ მეთამაშა ფეხბურთი და არ მიყიდნენ სპორტულებს, არ მიყიდნენ არაფერსაც ფეხბურთს შეეხებოდა და რაღაც უნდა მომეძიებია რითიც შევინახავდი თავს ასე ვთქვათ და მოვიძიებდი ჩემი სპორტულების თანხას. მქონია პერიოდი, როცა არ ღამე გამეთენებია, იმიტომ რომ ჭირდებოდა აუცილებლად მუშაობა და მეორე დღეს გამენათებს მივარჯიშია, იმიტომ რომ სამსახურის გარშე ფიზიკურად ვერ. ჩემ მეგობარის რეკომენდაციით გადავწყვიტე რომ მომეძებნა ისეთი და დამეწყო ისეთი სამსახური, სადაც ვიქნებოდი თავისუფალი გრაფიკით შეზღუდული არ ვიქნებოდი ჩემს სამუშაო დროებში და ამავდროულად კარგ განაზღაურებასაც გამოვიმუშავებდი. სულ სხვა პროფესიით თუ არ გულითა და მოწოდებით. ეს არის დიჯეინგი, მუსიკალური განხრა, მაგრამ ბევრი რამე შეიცვალა. შარშან დამირგინდა დიაგნოზი გაფანტული სკლეროზი, რომელმაც COVID-ზე მეტად შეცვალა მთელი ჩემი ცხოვრება. უნდა მემუშავა იმისათვის, რომ მოვაგროვო ჩემი წამლის ფული, რამაც გამოიწვია საბოლოოდ ის, რომ გადავწყვიტე გამختارიყავი სხვადასხვა კომპანიის კურიერი. სწავლობ ჟურნალისტიკაზე, ძალიან ბევრი სამსახური გამოვიცვალე, იმიტომ რომ ამ საქმიანობაში არავინ არაფერს არ მიხდიდა. დავიწყე კურიერად მუშაობა, სადაც ესე ვთქვათ, ჩემი თავი ვიპოვე და თვითონ სამსახურმა მიპოვა მე. კურიერობის გარდა ვარ არტისტი და პროდიუსერი, ამ სფეროში ვარ 11 წელია. პირველ პანდემიამდე ერთი თვით ადრე შეუვასე განაცხადი და შემდეგ უკვე პანდემიის დროს, როცა ლოკდაუნი გამოცხადდა, სისტემატიურად გადმოვერთე ამ სფეროში და მოვსინჯე ჩემი თავი, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არც იყო, იმიტომ რომ კლუბები დაკეტილი იყო და უმეტესი 90% სამსახურები დაიკეტა და საკურიერო სფერო მუშაობდა ამ დროს ყველაზე კარგად. სადაც გონია რომ ეს ყველაფერი ერთი შეხედვით როგორც ადვილი ჩანს, ესეთი ადვილი მართლა არ არის. პირველი რაც არის მართლა პრობლემა, ეს არის მოცდის დრო. აი ზამთარში როცა ძალიან ცივ, ძალიან წვიმიანი ამინდი არის, კურიერი რომ მიდის და ეუნევა რომ 25 წუთში იქნება შეკვეთა და ეუნევა რომ გარეთ დამელოდე, ეს რაღაცა არაჰუმანური არის ჩემი აზრით. დაარგინა როგორი წყალგამტარიც არ უნდა გეცვას, რაღაცა დროის მერე სველდები დასვენების მომენტი არაფერი იმდენი, აი ამ დასვენებულზე რომ ქარი გიბერავს მერე, ეგ არის ყველაზე საშინელი სიცივე, რაც კი მიგრძნია ალბათ. ყველაზე ცუდი რეალურად არის ავარიები. 3 ან 4 ავარია, როგორც მახსოვს, მომივიდა თან ძალიან ძიმე ავარიები, რანაირად გადავჩიმიკვირდა. ავარიები არის ის, რასაც ვერ გამოვასწორეთ, იმიტომ რომ იღუპებიან და всё, იმას აღარაფერი ეშველება. სამწუხაროდ საგზაო შემთხვევებიც მქონია, მათ შორის ყინვის გამო, აი ხელზეც სხვათა შორის მეტყობა კიდეც პატარა მოტეხილობაც მივიღე, ოპერაციაც დამჭირდა. ძირითადი პრობლემა არის ძაღლები რა, როდესაც
არა მარტო კორპუსებში, არამედ ცენტრალურ გზაზე ჯგროდ გამოდიან ხოლმე, ჯოგი მოდის 10 ძაღლი, 15 ძაღლი და ნუ ყველაზე დიდი პრობლემა ჩემი აზრით ეს არის რა. ძალიან ბევრ პრობლემებს წავაწყდით გარკვეულ ეტაპებზე პანდემიის პერიოდში კურიერების მოთხოვნის ზრდაზე, რომელსაც ჩვენ შეძლების დაგვარად მიწოდებასაც ასე ვთქვათ ვაბალანსებდით და ამ დროს კომპანიამ გადაწყვიტა, რომ ფინანსური სტრუქტურა უნდა შეეცვალოს ჩვენთვის პირიქით უარესოდ. შეიძლება ვიღაცას მართლა იყიდა სახლი რაღაცა წლების წინ, როდესაც ბევრად მეტი იყო ტარიფი, მაგრამ გახსოვთ ბევრი აქცია ჩატარდა მაგის შესახებ, რომ გაანახევრეს ხელფასები, მიტანის აფასური. გმირი მეგონა საკუთარი თავი პირველ რიგში ძალიან ჩვეულებრივად სადაც არ უნდა გამიარა. აი სულ ის მესმოდა რომ რა კარგები ვართ და ჩვენ რომ არა და ანუ სუქება დიდებაში ვიყავით და პანდემიის შემდეგ უკვე ხალხმა რომ მეტად დააფასეს ჩვენი სამუშაო, ხარი დაგვიჭირა და უფრო მარტივიც გახდა გაპროტესტება. კომპანია გლოვოს 400-მდე თანამშრომელი გაიფიცა. კურიერები ბონუსების სისტემისა და ობიექტამდე მისასვლელი ანაზღაურების გარეშე დარჩნენ. თანამშრომლების ნაწილს აპლიკაციაზე წვდომაც შეუწყვეტეს. მიუხედავად კონსულტაციებისა და ჩემი პირადად ჩართულობისა, რომ მიმქონდა ეს ინფორმაცია, რომ კურიერებში გროვდება პროტესტის, ასე ვთქვათ, ტალღა და ანუ არ შეეგუებიან, იმიტომ რომ ძალიან დაგვარყევს ჩვენ ფინანსურად ეს ცვლილება და ასე შემდეგ, ამ კონსულტაციებმა და ამ საუბრებმა, ასე ვთქვათ, მაგიდასთან რომ შედეგი ვერ გამოიღო, იძულებული გავხდით ამ ტალღას, პროტესტის ტალღას გადაგვეტანა სხვა ფორმატში, რაც იყო ქუჩა. რეალურად როცა საერთოდ არ უნდა გავსულიყავ სახლიდან ჯანმრთელობა არ მაზობდა მაშინ მდგომარეობა სამის ავდექი და გავიქეცი მაინც მაქსიმუმს კიდეც რომ მივედი აი რატო გამოხვედიო ეს რეაქცია დაუხდა რა მეგობრებისგან აქ რა გინდა და ხელი ანუ ხელში ამწიეს რომ ჯანმრთელობის გამო ფეხზე გამოდიხეს არ შეიძლებოდა და მაქსიმალურად გვერდში დამდგერო აი რადგან მივედი ისიც უკვე მეც გვერდში დამდგერო რაღაც შეთანხმებებს მივახციეთ, რაღაც დაპირებები იყო, რაღაცები შემდეგ გამოსწორებული იყო, რაღაცები ისე დატოვეს, როგორც კომპანიამ გადაწყვიტა. ჩვენ ვართ ის ხალხი, როგორც აღმოჩნდა და არც ისე თუ ცოტა ამ ჯგუფში, კურიერებში, ვინცაც გვინდა რომ ცადოთ და ვთქვათ და ვილაპარაკოთ და თუ ჩვენ ალაპარაკებს შედეგი არ მოყვება, მე გავაპროტესტოთ, რაღაც პატარა თუნდაც პატარა წვლილი შევიტანოთ განვითარებაში, თუნდაც მენტალურს ისე ქვეყნის და ზოგადად თუნდაც ჩვენ პირობების გაუმჯობესებაში. ალე, ბიჭები, რა როგორ გაიგე? მოხდა ძალიან ბევრი აქციის გაკეთება ჩემი ორგანიზებით, ასევე სხვაებიც იყვნენ ორგანიზატორები. ერთ-ერთი იყო ნამუხვანის თემა, სადაც ჩვენ სოლიდარობას უცხადებდით რიონის ხეობის მცველებს. 200-მდე კურიერი იყო ამ პროტესტში ჩართული. ამის შემდეგ ჩვენ გავაკეთეთ ასევე აქცია მწვანე პასპორტებთან დაკავშირებით, როცა ჩვენ კურიერებს მაგალითად მაკდონალდსი გვიკრძალავდა ტერიტორიაზე შესვლას საპირფარეშოში, თუ ჩვენ არ ქონდა მწვანე პასპორტი, და ბოლოს იყო აქცია,
სადაც კურიერები იყვნენ ჩართულები, ეს იყო სოციალური მდგომარეობა ქვეყანაში, ის ფასები, რაც ძალიან მძიმედ აწევს საზოგადოებას და ჩვენ ყოველდღურად გრძნობდით იმას, რაც ხდება მაგალითად ბენზინგასამართ სადგურებზე, როგორ აიწია თანხამ და ვითხოვდით დასტაბილურებას იმ DGG-ს გაუქმებას, რაც აქციზის სახით აქვს სახელმწიფოს დაწესებული ბიზნესზე. რამდენიმე ადამიანი დააკავეს აქციაზე, სადაც მოქალაქეები საწვავზე ფასების ზრდას აპროტესტებენ და ხელისუფლებას ქმედითი ნაბიჯების გადადგმას თხოვენ. საკუთარ ქვეყანა რო თავზე გექცევათ, წამალი გაძვირებული, საწვავი გაძვირებული, პური, შაქარი, ყველაფერი გაძვირებული. რატო არ გამოდის ეს? კურიერები ვინც დაიჭირეს ამ საპროტესტო აქციაზე, შემდეგ რაღაც ფონდი ვიჩეიქნა, რომ ამათი რაღაც ჯარიმები გადაეხადათ. არ ვიცი, 500 ლარიანი იყო თუ 200 ლარიანი ჯარიმები ზუსტად არ ვიცი, მაგრამ იმ ადამიანების სახელგვარები დაიწერა, ვინც დაიჭირეს ერთი დღით. და მათთვის რაღაც კურიერები ვრიცხავით რაღაც თანხას. საკვები პროდუქტი სად რა იმატებს ჩვენ ვიცით პირველმა. ქალაქში ვინ როგორ დადის ჩვენ ვიცით პირველმა. ჩვენ მართლა ხედავთ იმას რა პრობლემებიცაა დღის განმავლობაში. ჩვენ ერთ კარგ გამოსვლას შეუძლია ბევრი რაღაცის შეცვლა. აი თუნდაც იმ მაქსიმალურ ხარდაჭერას რაც უკრაინის აქციაზე გქონდა, უამრავი ვიყავ. ესე დაიწერა პოსტი, რომ ყველა უკრაინის ხარდასაჭერად თავის აზრს გამოთქვამს და მოკლედ ჩვენ წეგან როგორც ვახსენეთ, ჩვენ კურიერებით არ უნდა ჩამორჩნეთ ამ ტენდენციას და გვინდოდა სურვილი გქონდა დაიწერა პოსტი და აი ტექნიკურად მეტი არაფერი არ იყო, რაღაც მიმოწერები იყო ამ საორგანიზაციო საკითხებში, რამდენიმე ადამიანს ითქვა საათი, ითქვა ლოკაცია, ესე მარტივად შევიკრიბეთ. ქუჩაში უბრალოდ შეკვეთა მიმქონდა. ძალიან დიდი ბოდიში მომხმარებას ვისაც გაუციე შეკვეთა. უთხარი კიდე შატავას გაუციე და მაპატია. ზუსტად იმ მომენტში გამოვიარე, რომ დაიწყეს მსვლელობა და ვერანაირი გული ვერ გამიზრდა იმას, რომ აი წავსულიყავი და გვერდი ამიარა რა. ჩვენ უბრალოდ ჩავდექი კოლონაში. ტენდენცია ჩამოყალიბდა ესეთი, რომ შეგვიძლია ჩვენი სიტყვა ვთქვათ და გავაგონოთ არა მარტო ჩვენ ქვეყანას, არამედ მთელ მსოფლიოს და ამიტომ დღეს ჩვენ მე მგონი საკმაოდ ეფექტურად, აი ხმაზე ცეთქლა მე მგონი აღარ მაქვს საკმაოდ ეფექტურად ჩვენი აზრი დავაფიქსირეთ, როგორც უკრაინის საელჩოსთან და ერთში გამოვიდა და მხარდაჭერა გამოუცხადეთ და მქონდა ჩვენ საუბარი, ასევე რუსეთის საელჩოსთან სიგნალები გავაპროტესტეთ, ის ძალადობა და ის უბედურება, რასაც შადის რუსეთი უკრაინაში. ვთვლი რომ აი ეგ ხმაურდა ეგ მასშტაბი უფრო მეტად კიდევ უფრო აბევრებს რაოდენობას როგორც მე შევერთდი ისე ძალიან ბევრი შევერთდა რა თქმა უნდა. უკრაინას გაუმარჯო! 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 საქართველოს გაუმარჯო! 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 ან მართლა ძალიან დიდი ძალა ვართ, მოაზროვნე ხალხია, გამგებიანი ხალხია, რაც თავარია და ანუ ვიცით გვერდში დგომა რა, ანუ მარტო ეგეთი ხარდაჭერა ადამიანების მიმართ, ანუ სხვა წრეში არ მინახავს რა, ეგეთი მაგარი. აქედან მე ისეთი ადამიანები გავიცანი, რომ დღესდღეობით მეგობრობთ, მაკაცობ, ერთ-ერთი ადამიანი ჩემი მეჯვარიც უნდა იყოს. თვითონ პროფესიას მოაქვს ალბათ ეს რა, არ ვიცი. ყველანი ვართ განსაკუთრებულები, ანუ ძალიან იშვიათად არის ის, რომ ვინმე გვერდი გაგიაროს, მაშინ როცა გიჭირს, ძალიან იშვიათია ეს. ალბათ იმასაც რაღაცა უჭირს და იმიტომ არ ვიცი, არ ვიცი. ანუ სადმე უბრალოდ დაინახო, რომ ორ თვალა ტრანსპორტია გაჩერებული, ანუ კლუბი მოვა და გიშველის, ანუ ეს სულ სხვა სიტუაციაა. სულ ქუჩაში გვიწევს მოძრაობა,
სკუტერებით, ძირითადად არიან მანქანიანი კურიერებიც, არ მინდა დამეჩაგრნონ, საკმაოდ არც ისე ცოტა. ისინიც მე თავისთავად ერთვებიან ამ ერთობაში, მაგრამ ეს სკუტერებით მოძრაობა, გაჩერება, შეკვეთის ლოდინის პერიოდში ურთიერთობა, აზრთა მიმოცვლა, მე გარკვეულ იქაც რაღაცა ქვეკატეგორიები აქაც არის, რომ აი ვიღაცა რაღაც სხვა აზრზეა, ვიღაცა ევროკავშირი, ევროპული მომავალი მოსწონს, ვიღაცას სხვა რაღაცები მოსწონს, აქ მიდის დისკუსიები და რაღაც ერთგვარი პლატფორმები სლენგს ვიხმარ გაიჩითა იმ ადგილებში, სადაც ჩვენ დგავართ ველოდებით შეკვეთებს სხვადასხვა ლოკაციებზე, მე მიგვაქვს ქუჩაში ხვდებით, აი ძალიან კომუნიკაციური ის არის, რა ქვია რა, აი ერთობა, ჩვენ უკვე ვიცი და გვაქვს გამოცდილება, რომ ჩვენ ვართ საკმაოდ ანგარიშგასაწევი და საკმაოდ დიდი ძალა, რომელიც ყოველთვის დადგება იქ, სადაც საზოგადოებისთვის იქნება საჭირო და სასარგებლო. და ანუ ეს ხმაური ბევრი რაღაცის ამ ხმაურით ბევრი რაღაცის გაკეთება შეიძლება. არა მარტო ხარდასაჭერ აქციებს რაღაც შეცვლილ შეგვიძლია. იმედი მაქვს შეიძლება კიდეც. კურიერებს გაუმარჯოს!